خمسة أرجع أخي بالله خلقي وقد مونغاري سخلي بدان هلي بتيميس كوغوي بيس توكالي بيس توني دبي يخوين سكري فيلي خدا تولك ستولو تنيا خلي كارتويلزة كارتويل كارلزة دا ماجيز قلو بيزا بروتست كاموز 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 خادس تا كامو بيدن قويلام غاري تاو يميس عرو شوي بيسي جنيت عراويس مارتو عاري شسولي شدني بوليتسيا كاسخو عراوي კარტოვე ხალხს მიმეს ამჟამად რამდგომარეობა რა ინფორმაცია ამჟამად რა ინფორმაცია არის და სადაც საჭმელს ჭამენ იქ ხალხი ასე რომ თქვა ჩეყვანილი ყავან და არც გარეთ უშვებენ და არაფერი დაკეტილში ყავან ადამიანებს დაარადეს საშუალებას რომ თავისუფლად გადააბინონ თავისუფლად დაილაპარაკონ საკუთარი აზრი გამოთქვა არ გამოურცხავ იმასაც რომ ამ სამკერვალო ფაბრიკის თანამშრომლების საგმოძიგი ნაწილი არ უჭერდეს ხარს ნაციონალურ მოძრაობას და შესაძლებელია ესეც იყოს ერთ-ერთი მიზეზი. დაურეკეში გიგნით ახლობელი და ქალი მყავს, მე აქ 2 წელი მუშაობდი. მე პირადად ადრინდელი მდგომარეობასთან შედარებით უფრო გართულებულა მდგომარეობა, ნამდვილად ვერ გეტყვით ახლა რა მდგომარეობაა შიგნით, მაგრამ მე მოვაკითხე და ხალხს უნდა გამეგო რა ხდება თქო არ შემიშვეს ნახვა მინდო და მან მითხრა რომ დაძაბული სიტუაცია არ შემოგიშვებთ, პოლიციელები აქ ეზოში მახლობლად ტერიტორიაზე მოვიდა, იგენიც შევიდნენ, არ შევიდნენ, არ ვიცი. თურქი მეპატრონი ჯენგიზია თუ ხასანი ნამდვილად ორი ეს ძალიან ცუდად ექცევათ ქართველ ქალებს. შემოურტყმია რაღაცა ქალზე. ქალი ცუდად გამხდარა, რა თქმა უნდა. სასტრაფო დახმარება გამოუძახიათ, სასტრაფო დახმარებას. მდგომარეობა ამჟამად სტაბილურია და აჟინეს ეს მუშაობენ ამჟამად მუშაობენ ეს ზეწოლის ქვეშ რა თქმა უნდა სამუშაო მოუწოდეს სამუშაო არ მაქვს და მომეცინოთ ხო და ცოტა რაოდენობა იყო ეს მთელი დღის განმავლობაში ოპერატორს ვერ დავასახლებდი მითხრაფაცი ხომ უნდა აიღოს ხო და აწია და მომაყარა ეს აგებული სამუშაო და ეს გააკეთე ჩემთან ეს პირველი შემთხვევა იყო მაგრამ სხვებს კიდე აღენებს შეურაცხყოფას ფიზიკური შეურაცხყოფა არის? ფიზიკური შეურაცხყოფა როგორც ხაბე მოვიწყურებ. არა. სხვა შემთხვევაშიც იყო. იყო ნახგოგორი დაკითხვაზე ყავწაში. როდესაც ადამიანი ამდენით გამირეკეს და მითხრეს რომ უკვე მერამდენეთ BTM-ში რომელიც არის თურქული კომპანია სადაც სამკერვალო საწარმოა გასული და სამამსამდე ქალბატონი მუშაობს მოხდა მორიგი ანგარიშწორება ესე იგი CMS ქალბატონს და გაფიცული არიან კერავებიო ცხადია ახლა ასეთ ინფორმაციას გუგლილად ვერ დავტოვებდი და მოვედი და აქ დავხვდი ყველანი თქვენ მოხდა ისეთნაირად რომ ამ დროს ალბათ თანამშრომელმა გააღო კარი და შევღები შეგნით ისინი არ ელოდებოდნენ ჩემ შესვლას და საკმაოდ ბევრი ქალბატონი იყო გარეთ გამოსული. ამ ქალბატონებმა მითხრეს, რომ ჩვენ ვართ ცხრები, ჩვენ გვექცევიან ძალიან უდიერად, ჩვენ ვართ მოლდულ პირობებში და გვიშველეთ. შემდეგ თურქმა მენეჯერები იყვნენ თუ ბრიგადირები, არ ვიცი, ეს ქალბატონები ყველა შეიყვანეს შიგნით. ამდაგვარ ფაქტებს ჩვენ რა თქმა უნდა გვყოფთ და თუკი ამდაგვარი მოხდება კლავ, იგივე რეაქცია ექნება ჩვენს ქალბატონებს, რომ მოშლილი იქნება მასთან თელშეკრულება და გამოძიებას გადაეცემა. ემა ყოველგვარი ინფორმაცია. ის კონფერენციაზე იყო, წარმოების მენეჯერი. ვისთან ქონდა კონფლიქტი? ეს ვერაფერს ვერ გეტყვით ამის შესახებ გამოძიება მიდიადოთ, მაგრამ ერთი რომ ვიცოდეთ რომ მოშლილია მასთან საჭირო. ის პირები, ვინც ვისაც შეურაცხყოფა მიაყენა ამ თურქმა ეროვნების მოქალაქემ, პოლიციაში იმყოფებიან და იძლევიან ჩვენებს. ეხლა ვაპირებ გადასვლას იქ და მაგის გარკვევას. ერთ-ერთმა საწარმო ხელმძღვანელად იყო ხასანი ქეგვარს ვერ გეტყვით ჩვენს ბრიგადის რომელიც ნამდვილად ქართველი ქალი და ოჯახის ქალი იაყენა შეურაცხყოფა ფიზიკურად შეხო სამუშაო ასე მიახალა იმენა გასაჭვია ფიპირში და ქალი ჩავარდა ერთი კომაში რომელიც თელმა ჩვენმა თანამშრომლებმა გამოთქვით პროტესტი და ეს არ მომხდარა ერთხელ სიტყვია შეურაცხყოფაზე ხო მარგო გლაპარაკი ჰაინებო ბოდი
ფიში ამს გამონათქვამთან რასთან გვეძახენ რასთან სამუშაო არ ქონდა და იგი ბრიგადებს შორის ხო ზომები და იქ საათით როგორ არის ზომები რომ არის მე ბრაკები მოდიოდა ჩვენ ბრიგადაში და თქვენ რომ თუ იმ ბრიგადისაო იმ ბრიგადაში იყოს რატო გაჩვენეთ ჩვენ ბრიგადაშიო და ამან აწია სამუშაო და შეაყარა სახლში და უთხრა რომ იგი პრობლემა არ არისო და მაგის გამო არის კადრა ბრიგადი მოდი რომ ცუდად გახდა ხო მეტი არაფერი ახა იყო ეს პიერ სამუშაო და ეს იმის ბრალი იყო მადრე მოხდა მამფერი კონფლიქტი და ჩვენ ხალხმა ყველა გავჩუმდით იმის გამო რომ სამუშაო არ დაგვიკარგა და იმიტომ ასე გაბედა თქვა ეს არა პირველი შემთხვევა ნახდა